რა მოხდება თუ გეტყვი რომ აი ეს სასაცილო გოგონა თავიდან იყო აი ესეთი. ყველაფრისთვის შენ დაგჭირდება მხოლოდ და მხოლოდ Photoshop-ი და შენი ცხოვრების 5-დან 7 წუთამდე. მზად ხარ? წავედით. არანაირი ზედმეტი ეფექტის გადმოწერა ინტერნეტიდან და საერთოდ მსგავსი რაღაც არ გესაჭიროება. უბრალოდ მოთმინება, ფანტაზია და მარჯვე ხელები და ნუ გადაახოთ ვიდეოს, იმიტომ რომ რაღაც ნიუანსი აუცილებლად გამოგრჩებათ და ბოლომდე ამ ეფექტს ვერ დაასრულებთ. ეს სურათი როგორც ხედავ, კარიკატურაა და ბევრ თქვენგანს შეუძლია გააკეთოს თავისივე სურათი, თავისივე ფოტო, მეგობრის ფოტო და დააყენოს რომელიმე სოციალურ ქსელში ავატარად და დამერწმუნეთ ძალიან სასაცილო და ძალიან ლამაზი ავატარი გექნებათ სოციალურ ქსელებში. გვაქვს ჩვენი ფოტო გახსნილი, შევდივართ აი აქ filter და ვირჩევთ liquifies. აი ეს. ერთი პატარა ნიუანსი. შესაძლებელია ზოგ თქვენგანს აი ეს ფუნქცია კონდეს ჩამქრალი და არა აქტიური. ამისათვის საჭიროა გავთიშოთ აი ესე და შევიდეთ edit-ში, შევიდეთ preference-ში, ავირჩიოთ არა აქვს მნიშვნელობა ნებისმიერი general-ი პირველივე და გადავიდეთ აი აქ performance. შეხედეთ აი ეს აუცილებლად უნდა იყოს ჩართული. იმ შემთხვევაში თუ აი ეს გათიშული გაქვთ, მაშინ პორტრეტის ფუნქცია გექნებათ არა აქტიური. ნახეთ, აი ეს არ არის აქტიური. ამიტომ შევდივართ edit-ში, შევდივართ performance-ში, general და ვირჩევთ ისევ performance. ვრთავთ აი ამ ფუნქციას. ანუ ვიდეო ბარათის ხარდაჭერა უნდა ჩაურთოთ, იმიტომ რომ ეს ეფექტი ცოტა რთულია კომპიუტერისთვის და ვიდეო ბარათის ხარდაჭერა ესაჭიროება. ხო. Advanced სამივე თიქი, okay. აქაც ჩართული გვაქვს და okay. ეხლა გადავიდეთ ეფექტზე. ვირჩევთ filters, ვირჩევთ liquifies. როგორც ხედავთ, აი ეს face-ი უკვე აქტიური გვაქვს. ეხლა კი ვიწყებთ უკვე ყველაფერს თავიდან. შეხედეთ, მივაახლოვოთ ფოტო Ctrl+-ით, აი ესე. ვაჭერთ space და ჩამოვწიოთ დაბლა. გავასწოროთ ფოტო, როგორც გსურთ, აი ესე Ctrl+, Ctrl-, ან Alt-ის დაჭერით, უბრალოდ მაუსის სკროლი დაატრიალეთ. გადიდება და პატარავდება. ვირჩევთ პირველს, eyes, ანუ თვალები. აქ შეგიძლიათ აი ეს ჯაჭვი ჩაურთოთ იმისათვის, რომ ორივე თვალი პარალელურად და ერთნაირად გაიზარდოს. აქ 500-ზე მეტი პრესეტია, რომელიც შენი სოციალური ქსელების ფოტოებს ერთი დაჭერით ძალიან გაალამაზებს. კი, 500-ზე მეტი არ მიშლება. სულ რაღაც $10, $3. ფალში დევს დეტალური აღწერილობა, როგორ უნდა დააყენო ტელეფონშიც და კომპიუტერზეც. და სულაც არ არის საჭირო ტელეფონში კონდეს ფასიანი Lightroom-ის ვერსია. დამერწმუნე შედეგებით ძალიან გაოცდები. აქ უბრალოდ ხელით ჩაუწერე ციფრი 3, ანუ $3 და დააჭირე Pay Relax. კიდვის ლინკი რა თქმა უნდა ვიდეოს აღწერილობაში. მადლობა შენაძენისთვის. წარმატებებს გისურვ. ამიტომ ჩაურთავთ აი ამას. და ერთი კურსორის გადატანით ორივე პარალელურად იზრდება. შეხედეთ, ნელ-ნელა შეგვიძლია დავაპატარავოთ, შეგვიძლია გავადიდოთ. აი ესე. აქაც იგივენაირად ჩაურთოთ და ეს უკვე თვალის ზომა არის, ანუ თვალის სიმაღლე ესე ვთქვათ. აქაც იგივე ჩაურთოთ და ნელ-ნელა უკვე რაღაცას ემსგავსება ჩვენი კარიკატურა. და ჩაურთოთ აი აქაც იგივე ვთქვათ. აი ესე შეგვიძლია თვალი, მაღლა და დაბლა რაღაც მიმართულება მივცეთ. ვთქვათ, გავაკეთოთ აი ესე. შემდეგ, ეს არის თვალებს შუა დისტანცია, ნახეთ? აი, აქეთ და იქით. ანუ გავაკეთოთ, ვთქვათ, აი ესე. всё, თვალი ვთქვათ მორჩით და გადავიდეთ nose-ზე. Nose-ი მე მინდა რომ ვთქვათ, აი ესე გავაკეთოთ, ავწიოთ. მაღლა და დავაწვრილოთ. აი ესე. ნუ ეს ყველაფერი თქვენზეა დამოკიდებული, თქვენს ფანტაზიებზე, როგორი სტილი მოუხდება თქვენს პერსონაჟს, იმაზეა უკვე დამოკიდებული. არავინ არ გზღუდავთ ამაში და არჩევანიც ძალიან ბევრი გვაქვს. შეგვიძლია გავაცინოთ, შეგვიძლია ტირილისკენ წავიყვანოთ პირი და აი ესე. მოდი ჩვენ გავაცინოთ, იმიტომ რომ კბილები გამოყოფილი აქვს და უფრო
სასაცილო პერსონაჟი მოუხდება. აი ესე. აი ესე თუ შევიც გავუდიდოთ, პირი დიდზე გავაღებინოთ. დავხუროთ ეს ფუნქციაც და გადავიდეთ face shape-ზე, ანუ სახის მოყვანილობაზე. ოდნავ დავაპატარავოთ სურათი, გავაკეთოთ აი ეს არის შუბლის ამაღლება. ალბათ აი ეს. შემდეგ ეს არის ყბა, ანუ ყბის სიმაღლე. გავადიდოთ აი ესე, დავუწიოთ. შემდეგ დავავიწროვოთ ალბათ, არ ვიცი, ალბათ აი ესე. და ესეც უკვე თავის სივიწროვე, სიგანე და სივიწროვე. აი ეს. საშუალო დავტოვოთ აი ასე. ეხლა უკვე გადავდივართ საბოლოო, ესე ვთქვათ, რაღაც დეტალების დამუშავებას. ავირჩიოთ bloat tools, რომელიც ესე ვთქვათ ბერავს რაღაც ადგილებს. გავადიდოთ ფუნჯი, აი ესე. ფუნჯის გადიდება და პატარავება არის კვადრატული ფჩხილით, ანუ ენტერის მაღლა, კვადრატული ფჩხილის მინუსი და პლუსი. აი ესე. ან პირდაპირ შეგიძლიათ აი აქ brush size, ნახეთ? brush size ადიდებს და აპატარავებს. ჩვენ ზომას დავაყენოთ ისე როგორც გვესაჭიროება და უბრალოდ მაუსის დაკლიკებით, როგორც ხედავთ, დაკლიკებთ, გააჩერებთ და არაუშვებთ მანამდე ზრდის ბერავს იმ ადგილებს, სადაც კი აი ეს ჩვენი მაუსის კურსორი გვაქვს. ეს უკვე თვალის ზომით შეგიძლიათ გაადიდოთ და აპატარავოთ აი ესე. თქვათ, მივიყვანოთ რაღაც დონემდე. შეგვიძლია აი ესე მაუსით დავაპატარავოთ და კონკრეტულად რომელიღაცა აი ესეთი ადგილები აი ესე ადგილები გაუზრდოთ. თუ ჩვენ ავირჩევთ, თქვათ, აი ამას, აი ამ ინსტრუმენტს, მაშინ შეგვიძლია უკვე ხელით გავთხაპნოთ და რაღაც ფორმა შეუცვალოთ. ნახეთ? თქვათ, დავწიოთ აი ესე, ან ავწიოთ ცხვირი მაღლა, ან დავწიოთ აი ესე. იმის მიხედვით, რა ზომაზე დააყენებთ თქვენ აი ამ ინსტრუმენტს, ზუსტად ისე შეგიძლიათ ნებისმიერი манипуляციის ჩატარება. ნახეთ, აი ესე. ასევე შეგვიძლია თვალიც გავადიდოთ და ეს არის შესაკუმში. ნახეთ, აი ეს ინსტრუმენტი პირიქით კუმშავს. თუ გავაკეთეთ აი ესე, უბრალოდ კუმშავს პირიქით. ანუ ჩვენ გვესაჭიროება ამ წუთას აი ეს. მოდით ოდნავ თვალები კიდევ გავუდიდოთ, აი ასე და მოდით ნიკაპი დაუწიოთ ცოტა დაბლა, აი ეს. ალბათ აი ეს. ხო, პირველად სურათთან შედარებით ეს გაცილებით სასაცილო გამოგვივიდა და შეგვიძლია ცოტა აი ესე ყბებიც გაუწიოთ. ოდნავ დავაპატარავოთ კიდევ მაუსის კურსორი და აი ესე ყბები გაუწიოთ. აქ ოდნავ შემოვწიოთ, აი ასე და შევხედოთ საბოლოო ჩამში. მოდით გავადიდოთ ცოტა აი ეს ადგილიც, აი ესე, აი ასე და ეს ცოტა შევავიწროვოთ. მაუსის ფუნჯს ვასქელებთ, ან ვაწვრილებთ და იმის მიხედვით შეგვიძლია მივახციოთ ჩვენს სასურველ ფორმებს. დამოკიდებულია უკვე როგორ და სად რა დეტალებს ამუშავებ. მოდით ახლა შევეცადოთ ეს ჩვენი ავატარი გავაკეთოთ ნახატივით. შევდივართ ფილტრში, შევდივართ stylize-ში და ვირჩევთ oil paints. oil paint-ში აუცილებლად ჩაუსვით აი ეს preview თიკი, გაადიდეთ და ნახეთ. დაემსგავსა ნახატს. უბრალოდ შეცადეთ აი ეს ყველაფერი აუწიოთ ბოლომდე და შემდეგში დაარეგულიროთ. აუცილებლად გაუთიშეთ აი ეს lightning-ი. ამის შემდეგ, რაც ყველაფერს ბოლომდე აწევთ, დანარჩენი შემდეგ უკვე დაიწყეთ ნელ-ნელა დაწევა და თქვენ სასურველ დონემდე დაყვანა. თან უყურეთ previews, ეს აუცილებლად ჩართული გქონდეთ და დანარჩენი უკვე ყველაფერი რა თქმა უნდა გამოვა. დავაპატარავოთ და შევხედოთ, ნახეთ before after. ანუ როგორი იყო თავიდან და როგორი გახდა ამ წუთას. ხო, რაც შეეხება ჩვენს ავატარკას, ანუ როგორ გავაკეთოთ ეს ავატარკა, ნახეთ ძალიან მარტივია. უბრალოდ შევდივართ აი აქ, მარჯვენა კლიკს ვაჭერთ აი ამ ადგილს, ანუ selection tools ვირჩევთ აი ამას, დავაპატარავოთ ჩვენი ფოტო
და გვიჭირავს ხელი shift-ზე, ანუ shift-ზე ვაჩერებთ ხელს და ნახეთ მოვნიშნოთ აი ასე. გავაკეთოთ უბრალოდ სიმრგვალე. გავუშვათ ხელი, მონიშნული გვაქვს უკვე სიმრგვალე, შეგვიძლია კლავიატურაზე კურსორებით გავასწოროთ აქეთ-იქით და გავაკეთოთ ესეთი რამ. Ctrl+C, შემდეგ Ctrl+N, ანუ იგივეა ახალი ფაილის გახსნა, new, აი ეს პირდაპირ. Create. გაიხსნა ახალი ფაილი და Ctrl+V. ჩვენი ავატარი მზად არის. იმისათვის რომ უკან ცარიელი იყოს და გამჭვირვალე, ამიტომ წაუშალოთ აი ეს background-ი, აი ესე, როგორც ხედავთ. background-ი წაშლილი გვაქვს და აუცილებლად დაასეივეთ PNG ფაილად, ანუ save as და PNG. თუ თქვენ გესაჭიროებათ, ისეთ ადგილას დადება, რომ არ გამოგიჩნდეთ ფონი. თუ არა და უბრალოდ დატოვეთ აი ესე. თეთრად და ნებისმიერ სოციალურ ქსელში შეგიძლიათ ააპლოუდოთ. იმედია ძალიან სასაცილო ფოტოები გამოგივათ ან თქვენი მეგობრების. ლაიქი უნდა გავიწყდებათ და კომენტარებში მინდა გავიგო თქვენი აზრი. აუცილებლად დაწერეთ კომენტარებში და გამოიწერეთ არხი. ამ არხზე ბევრ საინტერესოს ნახავთ. დროებით ჩვენ შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. Peace.